ძალიან კაიფობ ამატეხელ რაღაცა ჩემ ლანძღვა გინებაზე, საიდან არ ვიცი. ძირითადად არც ერთი გვერდი არ არის ესეთი legit. ნუ კომენტარებია მახინჯო და ძირითადად აქვს დაჩემებული ყველაზე კარგი რაც გვაქვს რა პროდუქცია, ყველა რა ძალიან გამოყოფილია. ხო არის რაღაცები რა არ გამოგვივიდა და უხვეწეთ გადავაკეთეთ, აი ყველაზე კარგი რაც არის მაგაზე წერებიან რომ რა ვიცი ხა და რაღაცა ძალიან ჩაწყობ ცუდად რაღაცა ბანძობაა ხალხნა და არასდროს არ მიპასუხია ჩემ ცხოვრებაში და ეხლაც არ ვაპირებ პასუხს, რატო გონია ხალხს რომ რაღაცა ჩხუბში ჩავდე. არა შენ მახინჯო, არა შენ მახინჯო, მახინჯო შენ. კონკიას ეფექტი ცუდია. კარგი, ცუდია. უბრალოდ ეხლა შეკვეთებს ვერ ვასწრებ, რომ დავამთავრო. იმდენად ცუდია ეს კონკიას ეფექტი. ხო და იცით, აი რაღაცნაირად ცუ ჯიუტად მაინტერესებს ხოლმე. ზოგადად რა, აი რამდენად ბევრი სიყალბე არის სოციალურ ქსელებში, ხო? აი არ არსებობს ეხლა ვიღაცა დებს რაღაცა თავის ძალიან მდიდრულ ცხოვრებას, რომელიც ან არის ეს მდიდრული და ან არ არის. კაცმა არ იცის, ხო? იქით გაიხედები ვიღაცა ტირის მოთქვამს, რომ აი მე რატო არ გეთოდებით თუ რაღაც. აქეთ მიხარ ვიღაცა ის სუ იცინის და ხო იცი რა ხო სუ ვერ იცინის ადამიანი, ნუ გამორიცხულია რომ სუ ვიცინოდეთ, ხო? ასე მგონია. ვიღაცას იდეალური ოჯახი აქვს, ვიღაცას სულ რაღაცა ესა აქვს, რა ქვია, შარჟი აქვს. და ხვდები რომ ნუ ახლა ყველანი ხო ვარსებობთ. მერე ვიღაცები არიან რომ სულ აი მახინჯო მოკვდი. აი ესეთ რაღაცებს იწერებიან და აი სულ ვფიქრობ ხოლმე რომ აი რეალურად აი ამის იქით რა ხდება ნეტავი. ანუ ვიღაცა ხო არის ნამდვილი, არა? არავინ აღარ არის ნამდვილი?